აი ეს დადიხარ ავტობაზრობაზე მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, Lexus LM 350. ეს გამოაღებ. ჩაჯდები, მაგრამ აი ესეთი რაღაცა უკან ფურგუნივით არის და საინტერესოა რა ხდება უკან. აი ეს გააღებ. ოპა, ოპა. იმენა აპარტამენტი გაქვს მანქანაში. ესე დაჯდები. ო, ეს ტელევიზორი. იქით თუ რამე ამას ჩაწევ, წოლს ეტყვი, აქეთ არა, იქით. ან აქედან მიწერ, რა ვიცი, ყველაფერი აქვს. რაც გინდა გულო სულო თავის ტელეფონი მოყვება. ეიფლის ლოგო აკლია აქ. ან შეხედავ 7 8, რავი, გავს. კომფორტულად სიარული თუ გიყვართ ეს ავტომობილი ზედ გამოჭრილი რამეა. აუ ეხა აქ თუ შამპანური დამხვდა. ფუ შენი ვიღაც საუღია.